ბოლო ერთი წელიც არ არის პრინციპში, რაც დაფუძნდა საქართველოში ქალთა მოძრაობა, რომელიც ორი ძირითადი მთავარი აქცია ქონდა, ერთი არაძალადობას, ანუ ქალების ფემიციდთან დაკავშირებით, როდესაც ქალები ხდებიან მათი ყოფილი მხრების პარტნიორების მხრიდან ძალადობის მსხვერპლები და მეორე მეტი ქალი პარლამენტში, 8 მარტს გაიმართა ეს აქცია. ერთგვარი შემაჯამებელი ვიზუალური მასალაა ეს ფილმი, თვითონ მოძრაობის წევრებმა გააკეთეს. უბრალოდ გვინდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ გარკვეული წარმოდგენა შეგექმნათ, ეს პრობლემები პრინციპში სულ ტრიალებს, გუშინაც იყო სიახლე, ანუ ნიუსი იმის შესახებ, რომ კიდევ ერთმა ქმარმა მოკლა ცოლი დასავლეთში და მნიშვნელოვანია ის, რომ საზოგადოება იყოს სენსიტიური მსგავსი ამბების მიმართ და იმ შემთხვევაში თუ ვინმე სურვილი გაგიჩნდებათ, შეუერთდეთ ამ მოძრაობას ან ნებისმიერ სხვა მოძრაობას, რომელიც ფიქრობთ, რომ თქვენი პრობლემის მოგვარებაზეა ორიენტირებული. ეს მოძრაობა კარგია იმიტომ, რომ აერთიანებს არა მხოლოდ თბილისში მყოფ ქალებს, არამედ პრინციპში ყველა რეგიონი მოიცვა მან. მოკლედ ეს ვიდეო შეგვიძლია დავდოთ Facebook-ის გვერდზე და დაინტერესებულ ადამიანებს ნახოთ, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელია ეთერში, ვერ გავუშვებთ ამ ხელა ვიდეოს.